Sora sancțiile gahta, საქართველოში politicuri discuții, sagani premierii Sganțhade Bishendeg, opoziția Ith Hobstrom, care a nașeuert des rusetist in Arnde, concretul și ezudobis Chamonetvas. Politicuri discuții sponze, sakutari opoziția da pixires, adgilobriuma, mec arme, mec business, romasat, casarebis bazres sim siriacus, trespaurobas, mimartaudarom, da mouts odebdarom, gonivruli politica, ac armos, mocemul vitarebaș. Da, ce unii colegi, ce te fala, vandișuli, ce mă guert, da, clan, studiași, ce te sagam, mșui dobis. Ce viza obretul cu sancțiile, ze, sa artașuri sugerul și rasa curuelia, sau veru când asa vei suipce, sa cartulos, bergete, vei, sa cartulos, helși, ar să buli bergete, vei, sa interesuaris, ce zgudem tanda ca și rebit, ra mecanisme, vei, cu acus, da, acue. Mezarmebis, tsuhili, sapuzueli, raga, ahtem, toro, mesaris, producții se exporte. Pacto, brut, schoacu, ne-am bisau brobentuara, am exporte și cere baze. Schoacu, bis magalice, rom, bisau brot, ertian, ceril și moclet, sa cartulos poziționire, baro, gorhteba. Gergerovic, salin, tulia, imistma, tu vin sau brop, se exporte și cere baze, tumca, sanam, sa cartulos, rolze, bisau brot, tam, sau geopoliticur, vitare bașii, da, economica ze, romelic, bune brivie, da, economicul gaci, rube baze, romelic, auzile, da, ce izleba, amori, mezobeli, da, tavari, sa exporto partner. Ori cuernis da pildis pire, visu profesorat rusetis șeceli șemdek, șeceli bacar moișuas. Cuernana și manam de Kidevertheul minda, detalurat gaviarot, is sakit hebi romelic, am drebis gandul, bași gand sakut trebit actualuri, am tels soplioși, da actualul bazar cargav sakartoloși. Stau iscot swiftit romelic, asi actualuri, dar romelic, zalian bevri adamiani sau brops, rari swiftit es gandul martot, cuen smakurebel swiftit ari saifta șoris, o bankta șoris, sistema informații, gadat semisa, da gadat trebis gand sa forțele blat romelic. Atascra samus da same cel șeic na Bruxelles și da mași ura sam de cuie canaris. Ca ce vrea nebului, meti toal sa cine obistui strom. Tu ad swiftit meșuie obit, od dat milion de meti tranzacția de informații zgat se mahteba, hovel tri urat, soplioși. Nu, swiftit dan ruset izgatișva de ger saubari ese bolom de ardas rulebula, ger ger obit, kula vicitros, arse boben, cuie nebi, romlebic, eci da avde gebian, an armii uria, gada scotile ba, ruset izfiftit dan Chachnis ce s-a făcut. Ucraina nu are o procedură. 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 Swift sau alternative, bici, magari ta chinuri compania, romelzec, sau araudu, dramde nime tvevși, anu pro male, ședzlev, ruseti gadați copas. Ase rom, iluzia imi șe sahem, swifti dan, ruseti șahsna, sabolot ganat gureps, ruseti economica, aricota gadaciar bebului. Ace heba, schva sancție, romelic, cuie, cesteba, ra muhueba, ide ra efecti, ședzleba, conde swifti dan, șahsna, ruseti. Se sari, spirulic și tranzacție, bici, bloc, ideba, romelmat, ședzleba, gamuicu, spanica, da, garcau. Panica cu gamuicuia. Rusăci maciori șei nici nebari, ghebi bancomate, tanda, rați mai lazem nici nelovania. Titkmis, anuleps, sa irtașor, sa ucouri investiție bis, momaval și șei din ebas rușesci. Rați sa zalian problemuri șei zleba gahte, sa momalot ocupanti cu ehnistui, scarda amisa. Efterti cu lazem nici nelovania sancția, romelis dauce sa, da sau let ma. Ruseți cesariz VTB Bankis trilionam de dolari sa active bizgac, invest nici n-au simas rom, tasaule tiami turthaus, pir da pir, im oligarcat romelic, hoelaze Pinasurat holazem didar da șetlebul nacil țarmoadgens rusetis, da mat, telit avisi sazmargaretis active, viaut VTB bankit, catanili, nesakutari kvernis, pargleps, mimart. Karda amisa, zalian mișnulovania, sahero sivci șachet vazedaitsko, pe urma kvernam, saubar, da esec, karpe uzians, pune brivia mia pornev, da șia susteps rusul economic asta, karda amisa, economiste, zalian mișnulovan detal admișneven, magal tehnologii. Chipe bis importi șecerebas. Rați dar trams, tabdați sistemul ăsta tehnic. Gardam sa. Paul s-a luat gazurile, sim tehnic, spas romelic, dres, rusul, bazar, zem, arsebops, șezi de băit cu astrom.
Vela petan, ertat amas emateba sporti da cultura, rats garkveul ide medicina ardegobas kmnis da azianebs rusul economikas. Tumtsa saubari ro dges an khval am sanktsiebit sheizleba bolomde chamoishalos rusetis ekonomikuri sektori gerjerobit aris sakmot nadre. Esa ratkomanda grzelvadiani perspektiva kultura da sporti akhsane da akve autsileblad Mariam Janelidze unda davan saubari an temazets. Da, auzilebat gavatsnobt maqurebols im zalyan tsnobili sportsmenebis da khelovanebis shesakhe problematsis gamotkves sakutari protesti soplios mashtabit rusuli agresiis tsinaagde qoveli shemtkhovistvis sanktsiebis paketi ro ekonomikurad gavlenas iqvenebs amaze aravin ar dravobs. Saintaresoa sakartvelos pozitsionireba am ch'rilshi rogori aris me galmeore qitqos ra mekanizmi berketi gvaqs da არის თუ არა საუბარი კონკრეტულად რა სანქციას შეიძლება შევარდეს, რომ არის სანქციების ჩამონათვალში, არის ჩამონათვალში სანქციები, რომლის შეერთებაზე საუბარი მინიმუმ უხერხული არის ჩვენი მხრიდან. Არის კონკრეტული პუნქტები, რაზეც იყო საუბარი, რომ საქართველო ამას აუცილებლად უნდა შეუერთდეს. Სამწუხაროდ, ჩვენი ეკონომიკის მასშტაბებიდან და საექსპორტო პოტენციალიდან გამომდინარე, ცოტა რთულია ვისაუბროთ რაიმე ტიპის სანქცირებაზე რუსეთის იმ შემთხვევაში, მითუმეტეს ქვეყანა არის მეტწილად, ესე იგი, იმპორტირებულ პროდუქციაზე დამოკიდებული და ჩვენ არც თუ ისე მსხვილ მოთამაშეს წარმოვადგენთ ამ ბაზარზე. Რაც შეეხება ზოგადად ქართველი მეწარმე და ქართული ბიზნესის პოზიციას, რომელიც გუშინდელი განცხადებების შემდეგ კიდევ უფრო აქტუალური გახდა, დავიწყებ იმით, რომ სრულიად ქართული ბიზნესი არის სოლიდარული უკრაინის მიმართ და ბუნებრივია ისინი გმობენ რუსულ აგრესიას, თუმცა ფიქრობენ საკუთარი ბიზნესის და დასაქმებულთა ინტერესების გადარჩენაზე. Აქედან გამომდინარე, მათი მთავარი მოთხოვნა დღეს იყო ის, რომ მთავრობა მაქსიმალურად უნდა შეეცადოს რუსეთთან ამ დაძაბული ურთიერთობების დროს შეინარჩუნოს სახელმწიფოებრივი ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც პირველ რიგში დასაქმებულებისა და ბიზნესის ინტერესებს დაიცავს, რაც საბოლოო ჯამში არის მთელი ქვეყნის ეკონომიკა და რაც საბოლოო ჯამში ვართ ჩვენ, რითაც ვარსებობ. Ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, მეწარმეები ამბობენ, რომ დღეს საქართველოში ქართული საექსპორტო ბაზარი არ არის დივერსიფიცირებული. ისედაც საკმაოდ მიზერული რაოდენობის საექსპორტო პროდუქცია გვაქვს და რაც გაგვაქვს, მათ შორის ეს არის ერთ-ერთი მთავარი ღვინო და ხილი და სამაცივრე. Dacă ჩვენ ვესაუბრეთ სამაციურე მეურნეობების მეპატრონეებსაც, ისინი ამბობენ, რომ 70%-ით ქართული წარმოება ამ კუთხით არის დამოკიდებული პირდაპირ რუსულ ბაზარზე და იქ ექსპორტირებულ პროდუქციაზე. Მათ ეს არ უხარიათ და ამბობენ კიდევაც, რომ სამომავლოდ აუცილებელია მოხდეს ამ ბაზრების დივერსიფიცირება და ახალი გზების აღმოჩენა ქართული პროდუქციის გასატანად. Თუმცა ეს დღეს ხვალ ან რამდენიმე თვეში ვერ მოხდება, ეს საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია. Da, აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია, რომ სტაბილურობა მათთვის, რასაც გადის დღეს სტაბილურობის ხაზი, იქნას შენარჩუნებული. Თუმცა ისინი უარს არ ამბობენ იმაზე, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს რაღაც ახალი ათვისების ბაზრების მოპოვება. Შესაბამისად, დღეს ჩვენ არაერთ მეწარმეს და ბიზნესმენს ვესაუბრეთ და შეგვიძლია მათი პოზიციები უფრო დეტალურად დღეს მომზადებულ სიუჟეტში კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ მაყურებელს და გავაგრძელოთ მე უკვე პოლიტიკურ პოზიციაზე საუბარი. Солидарობა, რა თქმა უნდა, უკრაინას და უკრაინელ ხალხს. ქართველი მეწარმეები უკრაინაში რუსეთის აგრესიას გმობენ და რეგიონში ოკუპანტის მიერ შექმნილ რთულ ეკონომიკურ ვითარებაზე საუბრობენ. Levan Kaciashvili Gurjanshi samatsivrne meurneobas phlobs. Ambobs rom mezarmeta did natsils dges saeksporto bazris diversifitsirebis problema aqs. Shesabamisat tu sakartvelo ametabze rusettan savajro urtiertobaze uar sitqvis biznesis did natsils gacherebam mouzevs. Biznes sektoris tsarmomadgeneli fikrobs rom autsilebelia gasagebis alternativuli gzebi droulad moizebnos. Tuli ikneva namdulat chventis rusetis bazris dakargva. Ცუდია ერთ ბაზარზე დამოკიდებულება ნამდვილად და ვცდილობთ ალტერნატიული ბაზრების მოძიებას ამ ეტაპზე ჯერჯერობით რაც არ შეგვიძლია. Კარგი იქნება თანმიმდევრულები ვიყოთ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის აზრთან დაკავშირებით და ვითვალისწინებდეთ. Ხილის მსგავსად ექსპორტირებული პროდუქციის 70% ჩრდილოეთზე მოდის მეღვინეობაშიც. Ერთ-ერთი მსხვილი მეღვინეობის დამფუძნებელი კურიერთან ამტკიცებს, რომ უკრაინაში რუსეთის სამხედრო შეჭრამ სექტორს უკვე სერიოზული ზიანი მიაყენა.
ყველა საწარმოს გაყიდვები 70% ღვინის ვიძახი მე მოდის ძირითადად რუსეთზე. ჩვენი და რუსეთში ძირითადად გადის ღვინო და სასოფლო სამეურნეო პროდუქცია. ეგეც რო არ გავიდეს, შეთავაზეთ რომ ეკონომიკა თავზე ჩამოგექცევა. Ესე იგი, რაც ეს ომი დაიწყო უკრაინაში, აი ჩვენს გარშემო ორი საწარმო უკვე გაჩერდა. Არსებული მძიმე ვითარებიდან გამოსავალს ალტერნატიული ბაზრების მოძიებასა და გასაღების ახალი სივრცეების მოძებნაში ხედავს ირაკლი ბექაური. Alkoholuri produktebis mtsarmoebeli ert-erti mtskhvili kompaniis khelmzvaneli pikrobs rom dges sakartvelos mkhridan okupantistvis sanktsiebis datesebaze saubari diletanturia radgan chrtiluetis bazris chanatsvleba ase strafad ver mokherxteba am situatsiidan ert-erti gamosavali es aris sar kartulegvinis sarealizatsio bazrebis diversifitsireba akhali bazrebis modzieba am mtvartulebet mushaobt tuntsa es uakhloes momovalshi არ იქნება შედეგის მომტანი იმ კუთხით რომ რუსეთის ბაზარს ვერ ჩაანაცვლებს ეს სხვა ბაზრები ასე უცბად მიუხედავად ჩვენ დიდი მცდელობისა და სურვილისა. Ძიმე გეოპოლიტიკური მოვლენების ფონზე ქვეყნის ეკონომიკის ერთადერთ გადარჩენის გზას მშვიდობაში ხედავენ ბიზნეს საკონსულტაციო კომპანიები. მათი თქმით პოტენციური ინვესტორებისთვის დღეს მთავარი შეკითხვა მხოლოდ გრძელვადიანი მშვიდობის პერსპექტივას ეხება. Საკონსულტაციო ორგანიზაციები ემოციური ფონის გვერდზე გადადებისა და პრაგმატულობის აუცილებლობაზე აკეთებენ აქცენტს. Ვინ შეიძლება დაზარალოს სამითი? რუსეთი თუ საქართველო? ან რამდენად რუსეთი და რამდენად საქართველო? ეი, როცა აი ამაში წარმოგინა არა გაქვს ადამიანს, მაშინ ძალიან ადვილი ან ემოციურ ფონზე გადახვიდე ამ სიტუაციაში, მე მგონი ჯობს რომ ჩვენ ქვეყანაზე და ჩვენ ქვეყნის ეკონომიკაზე ვიფიქროთ. Რას შეცვლის და როგორ აისახება ქართულ ეკონომიკაზე რუსული აგრესია კიევში ომის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. Მანამდე კი ქართული ბიზნესი ხელისუფლებას პრაგმატული ეკონომიკური და სახელმწიფოებრივი პოლიტიკის გატარებისკენ მოუწოდებს. Რაც შეეხება პოლიტიკურ გამოხმაურებებს, რომელიც დღეს შეიძლება ითქვას, რომ ოპოზიციური სპექტრის მხრიდან შეცვლილი იყო, ისინი ამბობენ, რომ ჩვენს არ აგვაქვს დიდი შესაძლებლობები რუსეთს სანქციები დაუწესოთ, თუმცა უნდა ვიყოთ მონაწილე ყველა იმ პროცესის, რომელიც საერთაშორისო საზოგადოების მიერ იქნება ნაწარმოები და ვეცადოთ შეუერთდეთ მაინც რაღაც ფორმით, თუნდაც სიმბოლურად ამ ყველაფერს. Რაც შეეხება ქართულ ოცნებას, მათ დღეს კიდევ ერთხელ მოუწოდეს ოპონენტებს, რომ თემი სპეკულირება, მითუმეტეს როდესაც ასეთი სენსიტიური მომენტია, არ არის ჯანსაღი და განმარტეს ისიც, რომ ქართულ ოცნებას და ზოგადად ქართულ სახელმწიფოს გარკვეული სანქციები რუსეთის მოქალაქეების მიმართ უკვე დაწესებული აქვს, მას შემდეგ რაც ოკუპაციის შესახებ კანონი იქნა მიღებული. დანარჩენი მართველი გუნდი დღეს ფიქრობს, რომ მაქსიმალურად ფრთხილად უნდა გაიაროს საქართველომ და ქართულმა ეკონომიკამ, რომელიც მაცოცხლებელი ორგანიზმი არის სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი, ის გზა, რომელსაც დღეს გადის და შეგვიძლია პოლიტიკოსებსაც ახლა მოусმინოთ. კონკრეტულად უნდა შევაფასოთ, როგორ, რანაირად, რა რეჟიმში უნდა მიუერთდეს საქართველო ამ სანქციების პაკეტს იმგვარად, რომ ჩვენ რაც შეიძლება ნაკლები დაზიანება მივიღოთ და ჩვენმა მოქალაქეებმა. Და ეს სამწუხაროდ დღეს კი არ უნდა კეთდებოდეს. ქვეყანა, რომლის ნაწილიც ოკუპირებულია უკვე დიდი ხანია რუსეთის მიერ, გასული 10 წლის მანძილზე საკუთარი ეკონომიკა არ უნდა მიება შესაბამისად იმ რუსული ინსტიტუციებისთვის, რომელიც პუტინის გავლენის ინსტრუმენტებია, მათ შორის ეკონომიკური. გვევალება მაქსიმალურად აქტიური ვიყოთ დიპლომატიურ ფრონტზე, რომ აქაც ხელი შეუწყოთ, რამდენად შეგვიძლია, რომ სანქციები იყოს დაწესებული და ამ სანქციებს, რომელიც დაწესდება, ჩვენ მინიმუმ ხელი შეუწყოთ. Ჩვენ ახლა ოკუპირებულ ტერიტორიებს კანონი გვაქვს მიღებული, რაღაც სანქციები, რაღაც გაგები ჩვენს გვაქვს დაწესებული რუსეთის მიმართ. ამიტომ ჩვენ ბევრი არ დაგვჭირდება ამ კუთხით, რომ რაღაცნაირად მხარი დაუჭიროთ უკრაინას. მთავრობა უნდა უბრალოდ ისწავლოს ოპოზიციასთან და მოსახლეობასთან საუბარი. ვისაუბროთ აი კონკრეტულ სანქციებთან დაკავშირებით, მაშინ თუ რა შეიძლება მიაჩნდეთ მათ გონივრულად და შემდგომ გავაანალიზოთ, მაგალითად პერსონალურ მიმოსვლასთან დაკავშირებით არსებობდეს რაღაც სანქციები, ეს უკვე გამორიცხულია ჩემი აზრით საქართველოს შემთხვევაში, ვინაიდან ჩვენ გვაქვს ანტისაოკუპაციო კანონმდებლობა, რომელსაც დღემდე მხარს უჭერთ და უსაგნო საუბარი უმრავლეს შემთხვევაში ამ სანქციებთან დაკავშირებით. ფიქრობ, რომ ერთი რომ შინაარს მოკლებულია და დაცლილია ყოველგვარი რაციონალურობისგან, მეორეს მხრივ ფიქრობ, რომ ეს არის შიშველი პოპულიზმი. სანქციებს შეიძლება დაეთანხმო მაშინ, როდესაც ის რესურსი გაგაჩნია, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებს ან ევროკავშირს. ჩვენ თუ აი ამ სანქციების რესურსი არ გაგაჩნია, გამომდინარე იქიდან, რომ მთელი ეს ენერგო
strategiile obiectivele rusetis chelși aghmocta Saakashvilis mkhridan mitsemuli რომ აი ამ ოკუპირებულ ტერიტორიაზე საკმაოდ მძლავრი სამხედრო შეიარაღება არის მობილიზებული რუსეთის ფედერაციის თემის აგორება ამასთან დაკავშირებით ემსახურება კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მიზანს. მიზანი ერთია, მინიმუმ ეკონომიკური დარტყმების მიყენება საქართველოსათვის რუსეთის მხრიდან და მაქსიმუმ მისი სამხედრო აგრესიის განვითარება. Oglet, ჯერჯერობით ომი კვლავ მიმდინარეობს, ვითარება ცხელფაზაშია და ბუნებრივია დღეს პროგნოზების გაკეთება არის საკმაოდ რთული, თუმცა ჩვენ მაქსიმალურად ყურადღებით ვაკვირდებით მოვლენებს ეკონომისტებთან ერთად და ბუნებრივია რამდენიმე დღის ან კვირის გასვლის შემდეგ უფრო ნათელი იქნება სურათი რაელის მსოფლიო ეკონომიკას და მათ შორის ქართულ ეკონომიკასაც. Მადლობა შეთაფალავანდიშვილი, საუბრობდა ჩვენთან ერთად, ვნახოთ რაზე შეთანხმდება პოლიტიკური სპექტრი და სანქციების ჭრილში რაზე შეიძლება ისაუბროს საქართველომ. Mă voi